იგი დაიბადა 1900 წელს კალაკუდეში, შემდეგ უკვე მისმა ბიძამ შალვა ვარდიძემ ასევე ცნობილმა მოღვაწემ წაიყვანა სტამბოლში იმისათვის, რომ მას მიეღო განათლება 1913 წელს. 1913 წელს დაიწყო განათლება სტამბოლში, მან სწავლა, მაგრამ 1914 წელს დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ამიტომ ქართველ კათოლიკეთა სავანეში ყოფმა მოსწავლეთა ერთი ნაწილი ევროპაში წავიდა, ერთი ნაწილი საქართველოში დაბრუნდა, მაგრამ ბიძის რჩევით პავლე ზაზაძე დარჩა. მან მიიღო განათლება, ცალკეულ დეტალებს მის განათლებასთან დაკავშირებით ახლა ამ წუთში ამ თემაზე საუბარი შორს წაგიყვანს, მაგრამ ის გახდა ასევე სერიოზული ბიზნესმენი. დაიწყო მის ბიზნესმა მოიცვა როგორც მსუბუქი სფერო მრეწველობის, ასევე ის ჩაერთო წარმოებაში, იმის რა ქვია, სამართებლის წარმოება დაიწყეს მათ, რომელიც დღესაც გრძელდება მისი წარმოება და ფირმას დაერქვა ზაზა. დღესაც თურქეთში თუ ამ ფირმის საპარში ხვდებით, ესიციან, ეს ნამდვილად უკვე იმ პერიოდიდან დაარსებული ზაზა არის. ძალიან საინტერესოა, თურქები თვითონაც კითხულობდნენ, კაცო, ზაზა არც თურქული სახელია, რაღაც ვერ ხვდებოდნენ რა არის, მაგრამ არიცოდნენ, რომ ეს გვამგვარიდან არის აღებული და სხვათაშორის ევროპაში ძალიან გავრცელებული, ასე ვთქვათ, და მოწონებული პროდუქტი არის. 260-მდე საწარმო აქვს ამ ოჯახს, ბიზნესში ჩართული და უზარმაზარი შემოსავალი აქვთ, მაგრამ შემოსავალი ეს შეიძლება ასე ჟღერდეს, მაგრამ ეს შემოსავალი მთელმა ოჯახმა ფაქტიურად მის ნაწილს ახმარს ქართულ საქმეს.